სადაც იზბრძანებს არმიენდო საკუთარ განზრახვასა და გონიერებას. ანუ ჩვენ დღეს ვისაუბრებთ კურთხევის მნიშვნელობის შესახებ და სტუდიაში თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ბიჭვინთის ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური დავით კონჯარია. გიმოჩნდებით, მამაო. დაგულოცეთ, მამაო. მერე დაგულოცო და გაგახაროთ. გვიხარია, რომ ჩვენთან ერთად ხართ და ესეთ მნიშვნელოვან თემაზე გვიწევს საუბარი. თქვენ ბუნებრივია სასულიერო პირი ბრძანდებით და ალბათ ბევრჯერ ქონიათ ისეთი შემთხვევა, როდესაც ადამიანები სხვადასხვა რამისთვის მოდიან კურთხევის ასაღებად, თქვათ, როგორც სულიერ საკითხებში, ასევე თქვათ, რაღაცა ყოფით თემებსაც ეხება ხოლმე ეს. რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ამით, რომ დავიწყოთ ჩვენი საუბარი და შემდეგ გავშალოთ ღირსიმამის, აი ეს მეტად მნიშვნელოვანი და ყურადსაღების სიტყვები, კურთხევას და საერთოდ რა არის კურთხევა, როგორ უნდა გვესმოდეს? იმიტომ რომ ისეთ ფაქტებსაც ხვდებით ხოლმე ჩვენ, რომ ცოტა ღიმილის მომგვრელი არის ხოლმე, ხო? აი კურთხევას რაც შეეხება. ამიტომ დავიწყოთ ჩვენ საუბარი ამით. აი რა არის კურთხევა? ვისგან უნდა იღებდეს ადამიანი კურთხევას და რა დროს არის სასურველი და რა საქმისთვის შეიძლება ჩვენ ვითხოვოთ ამ შემთხვევაში სასულიერო პირისგან კურთხევის აღება? მე ხო პირველესად მინდა რომ ხვალინდელი დასასწაული მოულოცო ჩვენს ძირფას ტელემაყურებელს. უთხრა რომ ეს განსაკუთრებული წმინდანი არის ეკო მოციქული, რომელმაც ეპისტოლეები და ეპისტოლე დაგვიტოვა, საყოველთაო კათოლიკე ეპისტოლე, რომისაგანაც მრავალ დასარიგებელ და სანუგეშო სიტყვებს ვკითხულობ ყოველი ჩვენთაგანი და საინტერესოა რომ ის როდესაც ის იყო იოსებ დამწინდველის შვილი და ჩვენ ეს ტელემაყურებელს უნდა აუხსნათ რომ იოსები ვინ იყო? იოსები იყო ის ადამიანი, ვისაც ჩაებარა ღვთისმშობელი. ღვთისმშობელი, დიახ, და რომელიც უნდა ყოფილიყო მისი სიწმინდის მცველი. განა არ შეიძლებოდა რომ ნათესავებთან წასულიყო ღვთისმშობელი ან რაღაცნაირად აი ცალკე ეცხურა, მაგრამ მაშინ ჩაქოლავდნენ იმას და იტყოდნენ რომ ეს როგორ ქმრის გარეშე როგორ გააჩინა შვილიო და ეს უნდა შეფუთულიყო და ესე ეკლის ღმერთმა ის მოხუცებულთა შორის იოსები იქნა გამორჩეული და დამწვინდველი მისი სიწმინდის მცველი იყო და როდესაც იროდი მეფემ დაიწყო დევნა, ესე იგი ბავშვების და მომავალ მესიას დევნი და როდესაც გაიქცნენ ოჯახი წმინდა ოჯახი გაიქცა ეგვიპტეში, გადმოცემის მიხედვით იაკობ მოციქული თანახდა იოსებ დამწვინდველს, ასევე ის გამოირჩეოდა სიწმინდით, საოცარი მოღვაწეობით და მთელი იუდეა მას პატივს სცემდა განსაკუთრებულად. ის იქნა 70 მოციქულთა შორის არჩეული და როდესაც დადგინდა პირველი ეპისკოპოსები, იერუსალიმის პირველი ეპისკოპოსი იყო იაკობ მოციქული და 96 წლის იყო, როდესაც ერთ-ერთი პასექის დღესასწაულზე იერუსალიმის მართველი გავიდა ქალაქიდან, იუდეველებმა ხელთიპყეს იაკობ მოციქული, აიყვანეს ის ტაძრის სახურავზე და მოსთხოვეს, რომ ექადაგა, რომ ქრისტე არისო მესია ხალხისთვის. იმდენად ის პატივსაცემი პიროვნება იყო და იაკობ მოციქულმა ნაცვლად იმისა, რაც მოსთხოვეს, პირიქით ექადაგა იესო ქრისტეს ღვთაებრიობის შესახებ, რაზეც კიდევ უამრავი ადამიანი მოექცა და ის იქნა მოწამეობრივად გადმოგდებული და ასრულებული და მისი მადლი და ლოცვა შეგვეციოს. ამინ. რა თქმა უნდა, მე ყოველ დღე არის მათი ხსენება ამ წმინდანების და მათი ლოცვა შეგვეციოს. ეს პირობითად არის, როდესაც მაშინ დღესასწაულება, თორე მათი ლოცვა, კურთხევა ჩვენ რა თქმა უნდა ყოველ დღე რა გჭირდება და შეგვეციოს მათი მადლი ნამდვილად. აი რაც შეეხება ამ საკითხს, ლოცვა კურთხევით რომ უნდა ცხოვრობდეს ადამიანი, იგავებში სოლომონის სიბზნეში წერია იმის შესახებ, რომ ადამიანს, რომელსაც არ აყავს მწყემსიო, ის როგორც ხისაგან ჩამოვარდილი ფურცელი, ისე დაცივდებაო. წმინდა წერილს ღმერთ სურს, წმინდა წერილი ჩვენ აგვიხსნას უცდომელობის გზა, ჩვენ რო არ შევცდეთ, რო არ დაუშვათ ბევრი შეცდომა ამისათვის და ამისათვის გეუბნება, რომ ადამიანს უნდა ყავდეს მწყემსი აუცილებლად. და თუკი ადამიანი ჩათვლის, რომ ის არის ბრძენი, რომ ამ ყველაფერი იცის, ის აუცილებლად დაუშვებს დიდ შეცდომას, რადგან ეს არის ეშმაკისაგან მოწოდებული აზრი, რომ მას არ ჭირდება, რა ქვია, ესე იგი ხემძღვანელი. დიახ, მრჩეველი და ხემძღვანელი და ზოგადად მინდა გითხრათ დღევანდელ ცხოვრებიდან გამომდინარე. აი ჩემი თაობა კიდე ჯერ კიდე კომუნისტურ რეჟიმის დროს აღვიზარდა ჩვენ. ჩვენ სიწმინდეზე გვესაუბრიობა იყო, მაგრამ ნახეთ, იყო იდეალები, კომუნისტური ესეთ გმირები, რომელთაც თავიანთი მშობლების წინააღმდეგ ჩვენებები ჰქონდათ მიცემული, თავიანთი მშობლები ყავდათ დაჭერილი, იმაში ციხეში გაგზავნილი, რაღაცა მამას რაღაცა ჰქონდა, თქვათ, თავისი ნაშრომი თუ რაღაცა და აი ამას რაღაცა საჯაროდ გამოიყვანდნენ, დაასმენდნენ და აი ესეთ იდეალებს წარმოგვიდგენდნენ, რომ თურმე შვილს
შეუលია მშობელი ჩაცვას ციხეში და იდეების გულისათვის რა. და ესეთი ასეთ პიროვნებს წარმოგვიდგენდნენ და იცით რა, მშობლის პატივისცემა ეს არის სწავლებოდა. არც დღეს არის სწავლება ზნეობის ესეთი საგანი არ არსებობს. ახლა წარმოიდგინეთ ბავშვი რომელიც სახში აღიზრდება, მას ასწავლიან, მერე სიარულს იწყებს ეს ბავშვი და რაღაც წინააღმდეგობაში მოდის მშობლებთან, პატივისცემას კარგავს. მერე ეს ბავშვი მიდის სკოლაში, იქ არ იცის, რა ქვია, ჯერ არაფერი, არ წერა კითხვა, ისწავლის ამ წერა კითხვას, მერე მასწავლებლის სწავლებას იწყებს, რომ მასწავლებელზე მეტი გონია საკუთარი თავი და უპატივცემულობაშია საოცარს. წარმოიდგინეთ, ადამიანი რომელმაც შენ გაგზარდა, ყველაფერი მოქცა, წლები მშობელი გეფერებოდა, გზაზე გაყენებდა, შენ ახლა იწყებ მის სწავლებას, მერე მასწავლებლის სწავლებას იწყებ. ანუ გაუზრდელი არის ერთგვარად ადამიანი და აი ესეთი ადამიანი მოვდივართ მერე ჩვენ ეკლესიაში. მეც ეგრე მქონდა, რომ მოვედი ეკლესიაში, თავიდან ეს საერთოდ არაფერი არ ვიცოდი რა და უსმენდი და მე რაღაცა რო ვისწავლე, რატომღაც მეგონა რომ მე შემიძლია რაღაცის უკვე, ესე ვთქვათ, მეც ვიცი რაღაცა. ანუ ის აღზრდა გადმომყვა და რა თქმა უნდა მოძღვარს დაჭერდა დიდი ხანი. რო ჩემთვის ესწავლებინა რომ საჭიროა მორჩილება, საჭიროა გაგონება და მოგრძალებულად ყოფნა და სანამ ეს გავიგე ძალიან ბევრი რამ შევიმთხვიე სულიერად, ანუ არასწორად დავწავედი ბევრ რამში და ერთი არის, როდესაც ადამიანი საკუთარ ნები ცხოვრობს და მოძღვარს აღარ ეკითხება, იმიტომ რომ მე ხო წაკითხული მაგ და განა რა უნდა მითხრას მე ხო მოძღვარმა ისეთი რომ რაც მე არ ვიცი და ხშირად როდესაც ვკითხავ იგივეს მეტყვის ნამდვილად და ამას, იმიტომ რომ მეც რაღაცა ვიცი უკვე და ეს უნდა ზუსტად ეშმაკს, რომ ადამიანს თავიდან კარგი აზრში დააგონოს, მას ესე იგი კარგი რამე გააკეთებიოს და მერე ადამიანმა საკუთარ ნებას მიყვეს და რა ხდება, სიმხურვალეს კარგავს ადამიანი, მოვიდა ეკლესიაში, ლოცვაც უნდა, მარხვაც უნდა, ტაძარში სიარულიც უნდა, ხალისი დაკეთებს ამას, მაგრამ მერე როდესაც შორდება მოძღვარს, უკვე მოძღვრის რჩევად არიგებას აღარ ასრულებს, ამ სიხალისეს კარგავს და ნახეთ როგორ ამბობს წმინდა წერილი, რომ როგორც ფურცელი ისე დაცვივა, ფურცელი თავიდან არის მწვანე, მაგარი, კარგად ეყტნობა ხეს, მაგრამ მერე როგორც კი ურჩობაში ვარდება ამ ხეს შორდება, ერთგვარად აი შედარებითობისთვის დაცვივა და ყველასათვის ატკეპნი ხდება და ეშმაკთა დასაცენი ხდება ასეთი ადამიანი, ძალგონი გამოცლილი და ამას ერთვის კიდე ძიმერამ რა არის ეს ძიმერამ თავის მართლება. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა, აი მოძღვარი ყავს ადამიანს, ან მიმთითებელი ყავს, ოჯახის წევრი ყავს და ეუბნებიან შვილო, ეს არასწორია, დაღუპისკენ მიდიხარ და ეს ერთი რო არასწორია და მე თავის მართლებას რო იწყებს ადამიანი და სულად დაღუპვის პირდას არის ადამიანი. წარმოიდგინე, ერთი რო არავის არ უჯერებს და მე თავს იმართლებს, როგორ გინდა ახლა ასეთ ადამიანს რამე გააგებინო და ძალიან ცუდ შედეგებს ღებულობს ადამიანი. ამიტომ ეს არის ეშმაკის აზრი, რომ მე არ მჭირდება მოძღვარი, რაღაცას რასაც ვაკეთებ, ჩემით გავაკეთებ და პირიქით წმინდა მამები ამბობენ, რომ რასაც შენ აკეთებ, ერთი არის აკეთებ, რისთვის აკეთებ, ეს ყველაფერი უნდა უთხრა მოძღვარს. შენ უნდა გული გაუხსნა მოძღვარს და გამოშდება იქ აბლაბუდა ეშმაკების, ესე ვთქვათ, მოქსოვილი ცელი, ხო, რისთვის აკეთებ ამას? ხო არის, ერთს ამბობსო, მეორეს გულისხმობსო და მესამეს აკეთებ. დედა რა სიშიშია? ხო, ესეა ადამიანი, აი ეს არის. ამიტომ ეს ეკლესიური ცხოვრება სიწრფოება. სიწრფოება არის პირველი საქმე ეკლესიური ადამიანის. რაც გვიჭირს. დიახ, დიახ, რა თქმა უნდა და აი ადამიანი სულ უნდა მოდიოდეს მოძღვართან და თავის მართლება კი არა, მოძღვარი როდესაც ამას ეუნება, ადამიანი უნდა ცდილობდეს ის იმხსოვლად დააკეთოს და კიდე არის გიორგი, იცით, აი ეს მნიშვნელოვანი რომ ჩვენს გარშემო ადამიანები ჩვენ გვაძლევენ შენიშნას. ბავშვიც რო იყოს, პატარა ბავშვიც და ის შენიშნას გაძლევს, შენ თუ იმას არ უსმენ, იქ უკვე შენ უნდა ანთებული გაქვს წითელი რო იტყვიან და ძალიან საგანგაშო მდგომარეობაა ეს. ადამიანი რომელიც შენიშნას არ ღებულობს და ამ შენიშნაში არ ეძებს მის თავს, იმიტომ რომ ჩვენ ხო ვერ ხედავთ ჩვენ თავს, ის ადამიანი ხედავს რა ჩვენს აქციებს. დიახ, გვერდიდან და რა თქმა უნდა ამის მიღება არ არის ადვილი, მაგრამ შენ უნდა გაანალიზო რომ რაში, რახან მოქცა, გაისარჯა ეს ადამიანი და გეუბნება რომ შენ რაღაცას არასწორად აკეთებ. აი ბავშვებიც მამაო ხო, აი ზოგჯერ შეიძლება შვილმა გითხრას ისეთი რამე გულწრფელად, რომ
იმის გათვალისწინება მოგიხდეს, იმიტომ რომ ისინი არ ცრუობენ, ბუნებრივები არიან და სხვანაირად ხედავენ. მართალია ჩვენ აქეთ ვასწავლით შვილებს რაღაცებს, მაგრამ აი მათი მოსმენაც ზოგჯერ არის ხოლმე რაღაცა ჩვენთვის დასაფიქრებელი, ხომ მეთანხმებით? ანუ მანაც შეიძლება რაღაცა ჭეშმარიტება გითხრას. დიახ, რა თქმა უნდა, და ნებისმიერმა ადამიანმა შეიძლება გითხრას, ესე იგი, ყურაცაღები და მით უმეტეს ბავშვმა, რომელიც ესეთი სუფთაა და ჩვენ ისე გვემართება ხოლმე, რომ აი ამ შენიშვნას, ვინც გვაძლევს, იმათ რაღაცნაირად მოიძულებთ ხოლმე პირიქით ამ დროს. აი ეს ადამიანები, ვინც ირჯებიან იმისათვის, რომ ჩვენ რაღაცნაირად ეს გვითხრან, რაღაცნაირად აგვიხსნან ეს ყველაფერი, ესე იგი, მათ პატივს უნდა ვცემდე და ესეთი ადამიანი უნდა გიხაროდეს, ვინც თუ ყავს ვინმე გვერდში ესეთი. და არალანძღავდეთ. არა, პირიქით არ უნდა იშორებდე, პირიქით უნდა ყავდეს ახლოს, იმიტომ რომ მუდმივად გამოსაფხიზლებ. დიახ, და რაში გჭირდება ჩვენ პატივი, რაში გჭირდება ქება, განა რას შეუძენს ჩვენ? აი რა უნდა კაცთა დიდებამ და კაცთა ქებამ განა რა უნდა მიცეს? ეს ხო სულიერი ავადმყოფობაა, როდესაც მე მინდა რომ შემაქონდა. რას შემიძლია საერთოდ? გარდაამპარტავნებისა. გარდაამპარტავნებისა და ქედმაღლობისა კი, და ეს არის დაღუპვის გზა. ანუ შეუმცდარი გზა არის, როდესაც ადამიანს ყავს მოძღვარი და ის ყველაფერს ეკითხება მოძღვარს. აქ ახლა ერისკაცი ყველაფერს ვერ კითხავს, იმაზე კი არ არის სახში სად რა გადადოს, იმაზე კითხოს. სულიერი საკითხები აუცილებლად მოძღვარს უნდა კითხო. აი არ მომიგინეთ ახლა, მე მოვედი ეკლესიაში, ხო და ახლა მე ესე ჩავთვალე, რომ იცი რა, წლები გავიდა, 5 წელი დავდიოდი მოძღვართან და რატომღაც ჩავთვალე, რომ ახლა ეს მოძღვარი მე არ მაკმაყოფილებს, მე უნდა აუცილებლად სხვა მოძღვარი ვნახო. ეს ხო ჩემი განზრახვაა? იქნებ ვწდები მე ამაში და იქნებ დაღუპვის პირას მივდივარ, წავალ ამ მოძღვრიდან და მეორე მოძღვართან არ მივალ და დავრჩები საერთოდ უმოძღვრო და ეს წარმოიდგინეთ როგორ დღეში არის მოძღვარი, როგორ აგიხსნას შვილო, როგორ დაგანახოს, რომ შენ არასწორად მოქმედებ, შენიშნას მოგცემს არღებულობ, მითითება აღარ აგავ საერთოდ, თავს იმართლებ, რაღაცა მოძღვარი მთელი ცხოვრება კვატიობდა და შენ რაღაცა ეშმაკმა რაღაცა აზიშთა გაგონა და ერთ რამეს არ პატიო მოძღვარს. ხო არის რა რაღაცა? აი ეს არის ძალიან სახიფათო ამ სულიერ გზაზე და ჩვენ აუცილებლად აი ყურადღებით უნდა ვიყოთ ეკლესიური ადამიანები ამ კუთხით და ამ ხრით. მამა, აი თქვენ ერთ მომენტში გაამახვილეთ ყურადღება, რომ ის რაღაც სახლში სადრა გადადოს ის კი არ უნდა ვკითხოთ, ანუ სულიერი საკითხები. ჩვენ სხვათაშორის ამ სტუდიაში ამ პრობლემის შესახებ ხშირად გვისაუბრია მოძღვრებთან. ძალიან ხშირად ეშლება მრევლს და აი ყველა უმნიშვნელო შეკითხვასაც რაც აწუხებს, ათახმებს მამაოსთან. აი თუნდაც ვთქვათ კვების რაციონი არასამარხო დღეებში შესაძლებელია შეუთანხმოს მოძღვარს. აი ესეთ შეკითხვებით აწუხებენ, ასე ვთქვათ. ხო, თაში თუ ბარში და ასე შემდეგ. ანუ რო განვუმარტოთ ჩვენს ტელემაყურებელს უფრო დეტალურად, რა კუთხით უნდა მივმართოთ კურთხევის ასაღებად საკუთარ მოძღვრებს? და კიდევ ერთი საკითხი ბარემ აქვე ვთქვათ, ჩვენ ვიცი პატრიარქის მოწოდება სახლიდან გამოსვლისას მშობლებისგან კურთხევა და ლოცვა მიიღეთო. აი ამასაც რამხელა მნიშვნელობა და ძალა აქვს, რომ ჩვენ მშობლებს დავალოცინოთ თავის სახლიდან გამოსვლისას. დიახ, ძალიან აი იმ მშობლების დალოცვით დაიწყებ ამ შემთხვევაში და მე გადავალ ამ საკითხზე. ეს არის უმნიშვნელოვანესი საქმე, რომ შვილი თავს ალოცინებდეს მშობლებს. ჩვენ სულ გჭირდება დალოცვა ამ ცხოვრებაში. ისეთ სახიფათო დროს ცხოვრობს ადამიანი დღეს მით უმეტეს. მას სულ ჭირდება მადლი ღვთისა და რახან არის ამის შესაძლებლობა, რომ მადლი მიიღო შენი მშობლებისაგან და დალოცვა. ეს არის მფარველობა. ეს აუცილებლად ყოველ ჩვენთაგან გჭირდება და აი მე როდესაც პირველად გავიგონი ამის შესახებ, ეს 90-იანი წლები იყო, რომ გავიგე სოხუმში ცხოვრობდი და პატრიარქმა მაშინ თქვა, მაშინ გავიგონე, რომ კი, მე მაშინ მახსოვს და იცით როგორ იყო, რომ ესე იგი, რომ გავიგე მშობლებს თავი უნდა დაალოცინო? ცხაროდათ შემსავით? ცხაროდა კი არა, ესეთი რამე გიორგი არც გამეგო, ეს რა თქვა? თავიდან ცხაროდა, მე რაღაც რა იმით. ცხაროდა კი არა, აი, იცით რა, ესეთ რამეს რა თქვა? თქოს ეს სასულიერო პირის პრეროგატივა ასე. აი ესეთი რამე არც გამეგო და იცით როგორ ვიყავი? იმდენად მრცხენოდა და იმდენად უჩვეულო იყო ჩემთვის, რომ დამლოცეთქო და გავრბოდი. არაც ტივის დალოცას. ესე იგი არ შემეძლო მაგის ისე და ესე იგი ხო ძალა არ მოფნიდა რა, ესე იგი აი ეს რო ისე დავილოს. მე რაღაცნაირად ეს სულ რომ მახსოვდა პატრიარქის ეს სიტყვები, სულ ფიქრობდი ამაზე და
მერე ესე ვთქვათ შორს დავდგებოდი და დამოცეთქოვეთქოდი და დაგლოცო სუშილო ღმერთმაო და ეგ იყო და უცებ გავრბოდი და თავი დაალოცი და ხელზე მიხვიო ეგეთი რამე გორძდელი იყო ჩემი და მერე ნეონელა უკვე მივეპარე მშობლებს და დამგლოცეთქოვებოდი და როგორ დაგლოცო შილო მეუნებოდი აი ესე ჯვარი გადამსახელმეთ კი მერე ხელზე ვერ ვემთხეოდი რა თქმა უნდა და მერე ამასაც დრო დაჭირდა და მერე უკვე მადლობა მოძგო მთელიც რო ვიყავი ისე თავს ალოცნები ყოველდღე ყოველდღიურად და უჩოქებდი ჩემს დედას მამამ 98-ში გარდაიცვალა მერე მალევე და აკეთო ჩამოვედი აფხაზეთიდან და ეს არის იმდენა დაუცილებელი რომ შენზე გადმოდის მადლის სულისაწმინდისა. შენ მფარველი ანგელოზი მოგევლინება მეხსეულად და ხარ დაცული. და პატრიარქი მასაც გეუბნება რომ როცა აღარ აკავთ მშობლებიო მიდითო და აი მე ნანახი მაქვს საპატრიარქოში როცა ყოფილა რო წმინდესთან მისი სალოცავი კუთხე სადაც არის იქ მისი მშობლების სურათი აქვს დაბრძანებული გიორგისა და ნატალიას ითელი საქართველოს ეხსენიებთ ამ კუთხულ მშობლებს და თავს ალოცინებს თავის მშობლებს, აი გარდაცვლილებს, ჩვეულებრივად მიდის და თავს ალოცინებს და აი ჩვენც უნდა მივიდეთ რა თქმა უნდა და ჩვენს დედას და მამას თავი დაალოცინოთ და ასევე იცით რა მოძღვარსაც თავი უნდა დაალოცინოთ. შენს მოძღვარს კი არა, ნებისმიერ მოძღვარს რო ნახავ, მე დღესაც აი მღვდელი ხო ვარ. აი სადაც ნახავ მოძღვარს რო ურეკავ, ყოველთვის ვეუბნები დამლოცე მამაო, იმიტომ რომ აი ეს დალოცვა ჭირდება მე, იმიტომ რომ უძლური ვარ. ეს წუთი სოფელი ადვილი დასაძლები არ არის, ვნებები მაქვს, რაღაცა ჩემი ისა მაქვს, რა ქვია, უძლურება 1000 და აი ესო დაიძლიოს ყოველი ღვთის მადლი მჭირდება. ღვთის მადლის გარეშე განა რას გავალთ ჩვენ? ვერაფერს, ჩემს გარეშე არაფერი ძალგიცვა ამ სოფალი და რა თქმა უნდა ეს დალოცვა და ლოცვა კურთხევა ჭირდება ადამიანს და ხალის დააკეთებს ამას. რაც შეეხება აი ამ საკითხს, ეს იცით რა, ჩვენ ყოველ ჩვენთაგანმა გავიარეთ ეს მეტნაკლებად ეს საკითხი, იმიტომ რომ თავიდან რომ მოდიხარ არ იცი რა უნდა კითხო, რა არ უნდა კითხო და რა თქმა უნდა ჩვენც აი ეს განმარტებები რომელიც ამ სტუდიაში კეთდება იმისთვის კეთდება რომ ძირფასმა ტელემაყურებლებმა ეს ადვილად შეითვისონ და არ შეეშინდეთ რა უშად თუ რაღაცას გავაკეთებ იქ ღვთისნება არ დავარღვიო ჩვენ უნდა შევეკითხოთ სულიერი საკითხები ჩვენს მოძღვრებს უპირველეს ყოვლისა აი რას ლოცულობ რამდენს ლოცულობ აი თუ რამეს ვაკეთებ აი ლოცვის ხშირ სახეს ვაძლევ ეს აუცილებლად მოძღვარს უნდა ვკითხო ახლა ერთჯერადად მოხდი დაუშვათ ანტონ მარტყოფელის ღვთაების მამათა მონასტერში და პარაკლისი არის წასაკითხი და ამას ახლა რა თქმა უნდა მოძღვრის კითხვა რომ ახვედი უნდა წაიკითხო მაგრამ მე თუ ახლა ავდგები და ყოველდღიურად დავიწყებ ანტონ მარტყოფელის პარაკლისთან დაუშვდომელი კითხვას ეს რა თქმა უნდა უნდა იცოდეს უნდა შეთანხმდეს ხო უნდა შეთანხმდეს იმიტომ ეს სულიერი საკითხებია რომელიც შეიძლება რაღაცა სიმრავლის გამო დატვირთვა არის ღვაწლია ამ ღვაწს რო ვიღებ მე ჩემს თავზე ეს უნდა იცოდეს რა თქმა უნდა მოძღვარ კი აი ზოგჯერ არის ხოლმე რომ აი მე მაგალითად მინახია რომ აი ჩემრელს მოსახსენებელი აი დილასახმო საკუთარ მოსახსენებელში უზომოდ დიდი მოსახსენებელი ეს ტვირთვია ეს შენ სადად აქ მაგისდალა კაცო ამდენსო იხსენიებ რა ეს უნდა კითხო მოძღვარს შენ მოსახსენებელში რომელსაც ტაძარში აგზავნი იქ რამდენიც გინდა ჩაწერე შულო კი მაგრამ შენ ახლა ყოველდღურად რო დადგები დილასაღამოს ლოცვებზე და ამდენ მიცვალებულს და ამდენ ცოცხლებს რო იხსენიებ სადაგ აქ შენ მაგისძალ ეს ხო ტვირთია ერთგვარი ესეც უნდა იცოდეს მოძღვარმა ესეც სულიერი არის საკითხები მოკლედ სულიერი საკითხები არის რომელიც რა თქმა უნდა უნდა შეთანხმდეს და უნდა მიიღო დარიგება მოძღვრისაგან იმიტომ რომ იმ მოძღვარმა განვლო დიდი გზა ძმთავართან აქვს ურთიერთობა ეს ძმთავარი ასწავლის როგორ უნდა გააკეთოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ გამოცდილება აქვს შანზე მეტი მამა დავით აი ზოგჯერ რაღაცა პრეტენზია უჩნდებათ ხოლმე ადამიანებს მათ შორის აი თავისი საყვარელი მოძღვრისაც აი თქვენ სწორად ვზარეთ დასაწყისში რომ მე ადამიანებს ეცრუებათ თითქოს რაღაცებს რომ იგებენ ნელ-ნელა აი ამ გზაზე ხო უკვე რაღაცა კრიტიკულებიც ხდებიან, თითქოს რაღაცები აღარ მოწონთ, სხვანაირ ფიქრს იწყებენ და აქ ჩნდება ხოლმე შეკითხვა, აი სად გადის ზღვარი ჩემ თავისუფლებასა და კურთხევის აღებას შორის, ანუ უპირობოდ უნდა დაეთანხმოს ყველაფერში, ანუ მე პირადათაც გამომიცდია რომ აი რაღაცა ეტაპზე იმ დროს არ მესმოდა ამას რატომ მეუბნებოდა და რაღაცა შინაგანად მეგონა რომ ну ракна ეხა უნდა დავემორჩილო მაგრამ აი არ ვეთანხმები და მე გვიან ზუსტად ისე მომხდარა როგორც მას უთქვამს და მე მადლობა უფალს მითქვამს რომ აი არ გადავედი მისნებას და შევასრულე ის გამიჭირდა მაგრამ მაინც აი სად გადის ეს ზღვარი თუ შეგიძლიათ რომ ჩავეტიოთ დახლობით ცოტნახევარში რომ ეს რაღაცა
ეს გვერდიდან ხინჯი ფიქრები არ კონდეს რომ აი თითქოს ცდება ჩვენი მოწყვარი და არ დავეთანხმები გავაკეთებ იმას რაც მინდა ეს ხო არასწორია ალბათ დიახ იმიტომ რომ აქ არის საკითხია აქ საკითხი ეხება რომ რამდენად მართალი ვარ მე ამ საქმეში და რამდენად ვთით მოქმედება ამა თუ იმ საქმეში ანუ მოძრის დახმარება რაში არის საჭირო რომ მე მართალი ვარ თუ არა ღვთის წინაშე ამა თუ მე ხო სინდისი მაქვს აი რაღაც საქმეს ვაკეთებ ამ საქმეში ვიღაცა თუ ზარალობს ეს ხო არ შეიძლება თუნდაც სახელმწიფო ხო მაგრამ ხო მიდიან ადამიანები ამაზე მიდიან ხო მაგრამ შედეგი რა არის ღირს მათ რომ მე კანონები ვარ ღირს ცხოვრებაში დაუშვათ არ ღირს ცხოვრება იმათ რომ მე რაღაცა ვიშოვო იმიტომ რომ მე ცხოვრება წამია წუთია ვიშოვი და მაინც ის ჩემს გარეშე დარჩება ის დარჩება აქ და სხვები წაიღებენ და მე დავრჩები წავდგები ღვთის წინაშე და რითი წავდგები შიშველი შიშველი არაფრის გარეშე ამიტომ აი ზუსტად აღსარებლობა რა არის აი ჩვენ მამა გაბრიელის ცნება გავიარე წმინდა გიორგი ბორბალზე ატრიალებდნენ და იქ ადიდებდა უფალს და აი ამ ჩემს მდგომარეობაში ჩემს გაჭირებაში ჩემს განსაცდელში მე უნდა ვადიდო ღმერთი ეგ არის ქრისტიანობა რომ მე გამოვიცდები ღვთისაგან აი ამ მდგომარეობაში როგორ ვადიდებ მე და არა მარტო მაშინ როცა კარგად ხარ და გიხარია ანტონი დიდი ერთხელ იყო სუმთელი დღე ბრძოლაში იყო და რაღაც სულიერ შეჭირებაში იყო და მთელი დღე ლოცულობდა და მეორე უფალი გამოეცხადება ღამე და უფალო მთელი დღეო ასეთ საშინელ დღეში ვიყავიო სად იყავი უფალო და შენს გვერდით ვიყავიო ანტონიო და რატო არ დამეხმარეო ღმერთო და მიხაროდაო რო გიყურებდიო როგორი ბძოდი და იხწოდე ანტონიო აი ეგ არის ქრისტიანობა რომ მე ჩემს გაჭირებაში სიმართლე არ დავკარგო ჩემ შვილს ამას უნდა ვასწავლიდე რომ პატიოსნად პატიოსნება შეინარჩუნოს გაჭირების დროს არ წავიდეთ სულ რაღაცაზე და როცა მე мама ამას ვანახებ ჩემ შვილს რომ შვილო დღეს შავი პური ვჭამო და მოხარშული კარტოფილი შევჭამოთ ხვალ როცა იქნება დაუშვათ სარემონტო ფული სახლის მაშინ გავარემონტოთ არ დავარღვიოთ ღვთისმსახურება არ დავარღვიოთ კანონები გავი თანდაბლობად ვიცხოვროთ როცა მოგვეცემა მაშინ იქნება თავარია რა თავარია ღმერთთან ვიყო და პირველად ვეძიოთ რა გასუფებელიცად და მერმე ყოველივე შეგვეძინოს ჩვენ ძალიან დიდი მადლობა ამ გენიალური ფრაზით დავასრულოთ ჩვენი საუბარი მამო ყოველთვის ასიამოვნოთ თქვენი მასმენა და არასდროს არ ყოფნის ხოლმე დრო სულ გვინდა რომ გისმინოთ ძალიან დიდი მადლობა დაგემშვიდობით მომავალ შეხვედრამდე კარგად ზანდებოდით შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს ჩვენთან პირდაპირ ეთერში საუბრობდა თემქაზე მდებარე ბიჭვინთის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით კონჯარია გადაცემის შემდგომ ნაწილში ძალიან საინტერესო თემებზე მოგვიწევს თქვენი ყურადღების შეჩერება არაერთ სტუმარს უმასპინძლებთ ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად